საქართველოს მორაგბეთა ეროვნულ ნაკრებს ახალი მთავარი მწვრთნელი ჰყავს. ბორჯღალოსნებს შოტლანდიელი რიჩი დიქსონი უხელმძღვანელებს, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს რაგბის კავშირში მუშაობდა. დიქსონმა ავსტრალიელი ტიმ ლეინი შეცვალა, რომელსაც რაგბის კავშირმა კონტრაქტი 1 ივლისს შეუწყვიტა. საქართველოს მორაგბეთა ეროვნულ ნაკრებს ახალი მთავარი მწვრთნელი ჰყავს. ამის შესახებ რაგბის კავშირის ხელმძღვანელებმა სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადეს. ტიმ ლეინს რაგბის კავშირთან კონტრაქტი 2011 წლის ოქტომბრამდე ჰქონდა, თუმცა მასთან კონტრაქტი ქართული მხარის ინიციატივით 1 ივლისს შეწყდა. ტიმ ლეინს ძალიან საინტერესო იდეები ჰქონდა, ძალიან საინტერესო და მაღალი კლასის მწვრთნელიც არის, მაგრამ სამწუხაროდ ობიექტური მიზეზების გამო ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მან ვერ შეძლო ის მიღწევა და აქედან გამომდინარე მოგვიხდა ამრთული გადაწყვეტილების მიღება. ტიმ ლეინის ხელმძღვანელობით საქართველოს ნაკრებმა ბოლოს ბრძოლა ბუქარესტში ნამიბიის ნაკრებთან წააგო. რაგბის კავშირის ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ეს ფაქტი ლეინის გათავისუფლების მიზეზი არ გამხდარა. თუმცა ადასტურებენ, რომ ქართველი ბორჯღალოსნების მომზადების დონე არ აკმაყოფილებელია. ფაქტია, რომ ამ ეტაპზე ჩვენთვის ეს არ არის დამაკმაყოფილებელი, ამიტომ რომ ერთად ასის თამაშებმას და თუნდაც თქვა იგივე რუმინეთის თამაშებმა აჩვენა, რომ ცოტა მეტი გჭირდება რა და მე მეტის გაკეთება შეგვიძლია. აქედან გამომდინარე ბუნებრივია ვეთანხმები კავშირის გადაწყვეტილებას. უკვე გადაწყვეტილია საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების ახალი მთავარი მწვრთნელის ვინაობა. ბორჯღალოსნებს შოტლანდიელი სპეციალისტი რიჩი დიქსონი გაწვრთნის. ის საქართველოს რაგბის კავშირში განვითარების მწვრთნელთა კონსულტანტად თითქმის ერთი წელია მუშაობს. დიქსონი ადრე შოტლანდიის ეროვნულ ნაკრებსაც საკმაოდ წარმატებულად წვრთნიდა. შოტლანდიელი სპეციალისტი საქართველოს მორაგბეთა ეროვნულ ნაკრებს 2011 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დასრულებამდე უხელმძღვანელებს, მაგრამ მასთან კონტრაქტი სავარაუდოდ ჩემპიონატის დასრულების შემდეგაც გაგრძელდება. ეს არის რიჩი დიქსონი, რომელიც ერთ წელია უკვე მუშაობს საქართველოს რაგბის კავშირში და უზარმაზარი ავტორიტეტი მოიპოვა. ამ პერიოდში ის იქნება სანაკრებო რაგბის დირექტორი, იმავდროულად პასუხისგებელი ეროვნულ ნაკრებზე და ყველა სხვა დანარჩენ ნაკრებ გუნდებზე. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ახალი მთავარი მწვრთნელის ხელმძღვანელობით პირველ შეხვედრას 20 ნოემბერს კანადის ეროვნულ ნაკრებთან გამართავს. საქართველოს ნაკრები მსოფლიოს 2011 წლის ჩემპიონატზე ბეჯგუფში იმყოფება, სადაც ინგლისის, შოტლანდიის და არგენტინის ეროვნულ ნაკრებებთან მოუწევს დაპირისპირება. ამ ჯგუფის მეხუთე გუნდი კი ურუგვაის და რუმინეთს შორის გამარჯვებული იქნება. ვაჟებ შავილას დაბადებიდან 159 წელი დღეს სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნეს. წელს იუბილესთან დაკავშირებით პარლამენტის დეპუტატებმა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში წელს მემორიალური კაბინეტი და იქ მიმდინარე სარემონტო სამუშაოები დაათვალიერეს. მომავალი წელი ვაჟებ შავილას წლად გამოცხადდება. პირველი მსოფლიო ომის დროს 1915-დან 1918 წლამდე უნივერსიტეტის შენობაში იმ პერიოდის ქართულ გიმნაზიაში სამხედრო ლაზარეთი ფუნქციონირებდა, სადაც 1915 წლის 27 ივლისს ვაჟებ შაველა გარდაიცვალა. ვაჟებ შაველას დაბადებიდან 159 წელი სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნეს. პოეტის მემორიალურ კაბინეტს დღეს უამრავი სტუმარი ყავდა. მისი სახელობის კაბინეტი პირველ კორპუსში პროფესორმა გრიგოლ კიკნაძემ დაარსა, რომელსაც ახლა მისი სტუდენტი ჯუმბერ ჭუმბურიძე ხელმძღვანელობს. 1915 წელს ამავე ადგილას სამხედრო ლაზარეთი იყო. ვაჟებ შაველამ სიცოცხლის უკანასკნელი წუთები სწორედ ამ ოთახში გაატარა. ვაჟებ შაველას კაბინეტი დაარსა თავიდან პროფესორმა გრიგოლ კიკნაძემ, შემა მასწავლებელმა და უფროსმა მეგობარმა. შემდეგ ის ეს იყო 1962 წელს, ხოლო 1964 წელს ბატონი გრიგოლი გარდაიცვალა და იმის შემდეგ მე ხელმძღვანელობ ამ კაბინეტს. დიდი ყურადღება გამოიჩინა ბატონმა გიაკობუა, ის დაგვეთანხმა, რომ გადაკეთებული იყო კაბინეტი მუზეუმად. საამისოდ დიდი მასალა არსებობს კაბინეტში, გარდა იმისა, რომ მეცნიერული მუშაობა მუდამ მიმდინარეობდა. შეხვედრას ვაჟებ შაველას შთამომავალი და ჩარგალში პოეტის სახლ-მუზეუმის დირექტორი ლელა რაზიკაშვილი მასპინძლობდა. მისი თქმით, მომავალ წელს ბევრი საინტერესო რამ იგეგმება არა მარტო ჩარგალსა და თბილისში, არამედ უცხოეთის ქალაქებშიც. ვაჟაზე უნდა ვიფიქროთ, ვაჟასკენ უნდა მოვიხედოთ. დღეს მობრძანდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები უნივერსიტეტში, დაათვალიერეს მიმდინარე სამუშაოები. იმ ოთახში შებძანდეს, სადაც ვაჟებ შაველა შემოვიდა და დარჩა, ანუ გარდაიცვალა და აქედან მიებარა ის უფალს. დღეს ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმაზე, თუ როგორ შეხვდეთ ვაჟებ შაველას 150 წლის თავს, დიდი იუბილეს, რომელსაც მსოფლიო აღნიშნავს და მსოფლიოს უნდა უმასპინძლოთ ჩვენ. მომავალი წლისთვის, როდესაც 150 წლის გახდება ვაჟებ შაველა, შესაძლებლობა ექნება უნივერსიტეტს აღადგინოს და კიდე უფრო გააძლიეროს ის მუშაობა, რასაც სამეცნიერო კვლევითი კაბინეტის მუშაობა ქვია და კიდე უფრო მეტი მისი წელი
აღნიშნოს ისე როგორც ვაჟაფშაველა ამას იმსახურებს. ჩვენ მოვედით უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან სასაუბრო, თუ რა გეგმები აქვს მას ამ თარიღის ღირსეულად აღნიშვნასთან დაკავშირებით. აღმოჩნდა რომ ის ადგილი სადაც გარდაიცვალა ვაჟაფშაველა, იცით რომ მაშინ აქ ლაზარეთი იყო. იმ ადგილას გაიხსნება მემორიალური ოთახი, სადაც ვაჟას პირადი ნივთებიც იქნება წარმოდგენილი, რომელიც დღეს უნივერსიტეტის მუზეუმში არის დაცული. თარიღს, რომელსაც აღნიშნავს იუნესკო საქართველოსში, უკვე ძალიან ბევრი უწყება უერთდება და მე ვფიქრობ, ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეული ზეიმი ქართველი ხალხისათვის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმში ინახება მწერლის ნიღაბი, რომელიც მისი გარდაცვალების შემდეგ მოქანდაკე იაკობ ნიკოლაძემ ვაჟას სახელზე თაბაშირით გააკეთა. მუზეუმში ასევე არის ვაჟაფშაველას მამის, პავლე რაზიკაშვილის ხელჯოხი და მწერლის რამდენიმე პირველი გამოცემა. უნივერსიტეტის აღდგენითი სამუშაოების დასრულების შემდეგ ყველა ნივთი ვაჟაფშაველას მემორიალურ კაბინეტში დაიდებს ბინას. ზუგდიდში გასახლებული დევნილები საცხოვრებელი ადგილით უკმაყოფილებას გამოთქვამენ. აფხაზეთიდან დევნილებს ათონელის ქუჩაზე მდებარე შენობა 4 დღის წინ დააცრევინეს და ალტერნატიული ფართი ზუგდიდში შესთავაზეს. დაზარალებულები ყვებიან, რომ თბილისში ბინის დასალ სამართალდამცავებმა მოსთხოვეს. მათი თქმით, პოლიცია შენობაში შევიდა და ნივთების ჩალაგება თავად დაიწყო. დევნილების თქმით, მათ საოჯახო და საყოფაცხოვრებო ნივთები დააზიანეს. შენობა, სადაც დევნილები სახელმწიფო მწლების წინ შეასახლა, რწანისის რაიონის ყოფილ გამგეობას ეკუთვნის. ათონელი 9 ნომერში ცხოვრობდით სახელმწიფო შენობაში. როცა გვეუბნებოდნენ, რომ ამ სახელმწიფო შენობას ნებისმიერ დევნილს, ვინც კი არ ჩასახლებული სახელმწიფო შენობაში, ყოველას უკანონებთო, ჩვენ მშვიდად ვიყავით, კითხულობდით სათ, რომ მიგიყვანთ მაშინ თქვენი თვალით ნახავთო. კი ბატონო, მოგიყვანეს, დაგუყარეს აგერ, თქვენ თვითონ ხედავთ, 4 დღეა გძინავს აი აქ. წყალიც არა გვაქვს დასალევი, 4 დღე არის საერთოდ ერთი წვეთი წყალი ჩვენ არ დაგვილევია. დაგვაქვს საიდანღაც, მიდია ბავშვები და მოაქვთ. საჭმელი ჩვენ არ ბიჭამია და არაფერი ჩვენ არ გაგკეთებია. ვართ ასე მიყრილი და ასეთ საშინელ დღეში.